მოგესალმებით, ეს გადაცემა კვირის აქცენტია. მე კი ჟურნალისტი თაკო ფეიქრიშვილი ვარ. დღევანდელ გადაცემაში ჩვენ ტყეში გაჩენილი ხანძრების შესახებ, პრევენციისა და სანქციების შესახებ ვისაუბრებთ და გადაცემის სტუმარია სამცხე-ჯავახეთის სატყეო სამსახურის უფროსი მეტყევე კობა სილაგაძე. მოგესალმებით, კობა, მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი. მადლობთ, მოგესალმებით. კობა, სანამ გადაცემას დავიწყებთ, სანამ საუბარს დავიწყებთ უბრალოდ, ჩვენ მინდა გაგახსენოთ რამდენიმე დღის წინ აბასთუმანში ორ ადგილზე გაჩენილი ხანძარი, ორ სხვადასხვა ადგილზე გაჩენილი ხანძარი, რომელზეც მიმდინარეობს გამოძიება და აი ამ ხანძრის შესახებ ადგილობრივ თვითმმართველობას და საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურშიც ამბობენ, რომ ეს იყო განზრახ გაჩენილი ხანძარი წინასწარი პროგნოზებით, რა თქმა უნდა. მინდა რამდენიმე კომენტარი მოვისმინოთ აი ამ ნაწილთან დაკავშირებით. მე ვიცი, რომ ეს ნაწილი არ შედის ადღეო სააგენტოს შემადგენლობაში, შემდეგ უკვე თქვენ გეკნებათ კომენტარის საშუალება ამასთან დაკავშირებით. მოკლედ მოვისმინოთ აი ეს კომენტარი და შემდეგ უკვე დავიწყოთ საუბარი იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ უნდა ავირდოთ თავი დან ხანძრები ტყეში. ხანძარი ეკონდებარება კონტროლს. ასევე აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ კერები აღმოაჩინა სპეციალურმა დრონებმა, რომელიც მონიტორებს აკეთებს ტყის მასივში. თუმცა სპეციალისტების თქმით, ბუში ნაკჭუნა იყო პრინციპში და მიწის საფარი და თვითონ ხეობის შველია და ამიტომ საკმაოდ ეჭვსაჭვით ის, რომ აქ ხელოვნურად არის რაღაც მოხდა. რანჩის გამოძიება დაარეს. დაახლოებით 300 კვადრატამდეა, როგორც ვიმეები ეხლა ჩვენი მეგობრები. საკმაოდ მნიშვნელოვნად ფიქრობ, რომ არ გამოვიდა და შემდეგ შეიძლება აღარ იყოს. ის მასივია, ბალახიც არის, ფოთოლიც არის და ნუ მიზეზი, გამომწვევი მიზეზი არის ჩვენთვის უცნაური. დივერსიას გამორიცხავთ? არაფერს არ გამორიცხავთ, უბრალოდ შეუძლებელია ახლა ამ საკითხზე რა ვთქვა, თუმცა გამორიცხული არ არის. ბრუნდებით ეთერში, დავიწყოთ საუბარი იმასთან დაკავშირებით, თუ რამ შეიძლება გამოიწვიოს ტყეში ხანძარი, მთავარი მიზეზი რა არის. თქვენ კიდევ ერთხელ ვახსენოთ, რომ აი ეს ნაწილი, სადაც აბასთუმანში გაჩნდა, ხო, ორივე ნაწილი, ორივე ადგილი, ლოკაცია, როგორც ამბობთ ხოლმე, თქვენს შემადგენლობაში არ შედის, თუმცა გქონდათ ალბათ რაღაცა ტიპის სამუშაოები ამ ხანძართან დაკავშირებითაც. კი, რა თქმა უნდა, ანუ ეს ტერიტორიები, საზღვარგარეთული ტერიტორიებს ეკუთვნის ბორჯომ-ხარაგაულის ეროვნულ პარკს, ესაზღვრება ეროვნული სატყეოსა აგენტოს მართვას და გამდაქმედებარებულ ტყის ფონდს და რა თქმა უნდა ჩვენ გაჩენილიდანვე მალე ჰქონდა ინფორმაცია იქ ადგილზე, მათ შორის ჩვენი სპეციალისტებიც იმყოფებოდნენ, ადგილობრივი ასე ვთქვათ აბასთუმანის თანამშრომლები. და ყოველთვის ალბათ ტყეში ხანძრების გაჩენის ძირითადი მიზეზი არის ადამიანური ფაქტორი, ადამიანური ჩარევა, ეს არის ხანძრების სამწუხაროდ გამოწვევის მთავარი უმრავლეს შემთხვევაში, ალბათ. უმრავლეს შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ანუ შეიძლება იყოს იქ რაღაც მეხის ჩამოვარდნა, ბუნებრივი ფაქტორები, მაგრამ ეს ყოველთვის იშვიათია ძირითადი ხანძრებიდან, საქართველოში ჩდება ადამიანური ფაქტორით დაუდევრობით. ამ შემთხვევაში თუ ეს არის განსალთ გაჩენილი, ალბათ შესაბამისი ორგანოები ამ ყველაფერს გამოავლენენ და გაარკვევენ. ანუ განზრახ გაჩენილი უკვე დაუდევრობა აღარ არის ალბათ ის. აღარ არის ეს უკვე ალბათ ამას ალბათ მიხედავენ სამართალ დამცველი ორგანოები. კი ბატონო, რომელია ყველაზე რთული პერიოდი, ანუ რა პერიოდში ხდება ეს ხანძრები უფრო ხშირად საქართველოში და ხო არ შეიცვალა თქვა დროსთან ერთად აი ეს პერიოდი, ხო არ გაიზარდა ან სხვადასხვა სეზონზე როგორ შეიცვალა, ასე ვთქვათ, კლიმატური პირობები ზოგადად ქვეყანაში, ასევე სოფლიოში ასევე შეიცვალა ხანძრები. ხანძარ-საშიში პერიოდები არის ყოველთვის, უკვე როცა აღარ არის თოვლის საფარი, აი ამ პერიოდიდან დაწყებული ხანძრლიუძნების პერიოდამდე დამთავრებული, მაგრამ ჩვენ აი ბოლო პერიოდში, ბოლო წლების მანძილზე ჩვენ გქონდა ხანძრები, იანვარში გქონდა, თებერვალში, მაშინ როცა ჯერ კიდევ თოვლი არ იყო მოსული სამწუხაროდ, არ მოდის თოვლი ამ ბოლო წლების განმავლობაში და მაშინაც კი გქონია ხანძრები, რაც ალბათ წინა წლებში, როდესაც ტრადიციულად ამ დროს თოვლი მოდიოდა, ხანძრები არ შეტებოდა, რადგან თოვლის საფარზე ხანძარი ვერ გაჩნდა ბუნებრივად, მაგრამ ამ ბოლო პერიოდში ხანძრების შემთხვევა ზამთარში გვაქვს საკმაოდ ხშირი. ძირითადად ყოველთვის უფრო ასე ვთქვათ მაღალი რისკია ივლისიდან სექტემბრის პერიოდში. ყველაზე მაღალი ტემპერატურა ამ დროს არის, დღე ყველაზე მეტად გამომშრალი ამ დროს არის. თუ ტემპერატურას და კლიმატურ პირობებს დავუკავშირებთ ეს იმ შემთხვევაში ალბათ. ყველაზე ასე ვთქვათ ბოლო წლებში ყველაზე მაღალი ტემპერატურა ფიქსირდება აგვისტო-სექტემბერში საქართველოში და ხანძრების ამ დროს ყველაზე მეტია სამწუხაროდ 2017 წელს გვახსოვს ჩვენ ესეც აგვისტო-სექტემბრის პერიოდი იყო, რამ ხელ ხანძარი გადაიტანა ჩვენ ქვეყანა. აი ხშირად საუბრობთ
ხმარობენ ხოლმე, რომ შესაძლებელია ვიღაცა სიგარეტის ნამწვი გადააგდო, შესაძლებელია დაგვრჩა ნარჩენები, რომელზეც ტემპერატურა მიმოქმედა, როგორ წეღან თქვით, ხო? რა უნდა გავაკეთოთ ამ დროს, როდესაც ვართ, თქვათ, ტყეში, ვეწევით, მწეველები ვართ, ან დავტოვებთ რაღაცა ნარჩენს, რომელიც ალებადი შესაძლებელი იყოს, როგორ უნდა მოვიქცეთ? ამ შემთხვევაში რა ალბათ არის ეს ყველაფერი, როდესაც ხანძარი ჩდება მაშინ, თუ აუშვად ადამიანმა სიგარეტი გადააგდო, ადამიანმა ხანძარი დაანთო და სათანადოდ არ ჩააგროზა. ეს ყველაფერი არის უკვე დაუდევრობა. ადამიანმა არ მიაქცია ყურადღება ამ ყველაფერს, არ ჩათვალა ეს მნიშვნელოვნად და ამან გამოიწვია ხანძარი. ეს ხანძარი კი ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან რთულია ქვეყნისთვის, ყველასთვის, რა ვიცი, ყველაფერს სანადგურებს, ყველაფერს ფლობს და ამიტომ უნდა იფიქროს ადამიანმა, თუ ის მწეველია, თუ ის ტყეში გავა, წინასწარ სანამწავა ყველაფერი გაითვალისწინოს, წაიღოს ჩასაქრობა წყალი, წაიღოს ნიჩაბირითიც გააკეთებს და მოასუფთავებს ხანძრის დასანთება ადგილს, თუ სიგარეტს ეწევა, ჩააქროს სათანადო და საერთოდ ნუ გადააგდებს სიგარეტის ნარჩენს, რაიმე მოაგროვოს ხუჩი და უკან წამოიღოს. ეს აუცილებელია, ეს ტყეში მყოფ ადამიანმა აუცილებლად უნდა გაითვალისწინოს, იმიტომ რომ ვერ წარმოვიდგენთ ჩვენ იქ რა პროცესები ვითარდება, როგორ არის გამომშრალი ტემპერატურა, როგორ არის გამხმარი ბალახი, ტყის ჰუმუსოვანი ფენა, ტორფის ფენა, როგორ არის გამხმარი, შესაძლებელია, არ ვიცი, ამ ყველაფერმა ერთ დღეს დანთებულმა დააგრო გონია ხანძარი კარგად ჩაქრა და ჩაქრა საგულდობულო, შესაძლებელია მესამე დღეს ამოხეთქოს ხის ფესვები და გააჩინოს ხანძარი. კი ბატონო, რახან ვახსენეთ ეს კოცონი და ტყე, ჩვენ ქართველებს ხშირად გვჩვევიათ, ხო, ბუნებაში გავდივართ და იქ მწვადებს წვავთ, ხო, ვანთებთ ცეცხლს, კოცონს და რაღაც ვამზადებთ სხვადასხვა რაღაცების შესაძლოთ. სად შეგვიძლია რომ დავანთოთ ეს, სად შეგვიძლია თუ არა ასეთ ტყის მასივებში ცეცხლის გაჩაღება? და კი, კოცონის დანთებას ტყეში არ გზალავს კანონი, შესაძლებელია ტყეში ცეცხლის დანთება, მაგრამ ნამდვილად რო ვთქვა, სად არ შეიძლება დავუშვათ, რო ვთქვა ცეცხლის დანთება. ეს არ დავამატოთ ხის ძირში. მაგრამ ხეს დავწოთ იქ ფესვებია. მაგრამ თუ ტყია ყველგან ხეა, სად შეიძლება? ეს ადგილები რომ მაგალითად აღვიქვი ხის ძირში არ უნდა მივანთოთ, ასე რომ ვთქვა კოცონი, რაც ხედგას, იქ ხეს არ უნდა დავამატოთ ძირში. აი არის იქ მოშორებული ადგილები, რაც 10 მეტრის და შორებითაც კი შეიძლება რომ ვარდგეს ხე 10 მეტრის რადიუსზე. არ უნდა დავამატოთ დახრილი ტოტების, ქვესადაც ტოტები დაბლა. შეიძლება ალდეს. კი. არ უნდა დავამატოთ ცეცხლი, სადაც მოდის ახალგაზრდა მოზარდ აღმონაცენი. იმიტომ რომ დავწვავთ მას. არ უნდა დავამატოთ ცეცხლი ფიჩხით, ბალახით, ტოტებით დაფარულ ზედაპირზე. არ უნდა დავამატოთ ცეცხლი მაგალითად სადაც მზადდებოდა ხეტყე, ტეკაფებს რომ ეძახიან ასეთი ადგილები. იქ არ უნდა დავამატოთ ცეცხლი, იმიტომ რომ იქ ნარჩენი განსაკუთრებულად ბევრი, იქ შეიძლება იყოს ჩახერგილობა, რაც ყველაზე უფრო რთულ და დიდი გავცელებას, ყველაზე მეტად აუცელებს ხეტყე. ცეცხლის ძირნაყარი, ძირთაყრილი ხეტყე. ცეცხლის დანთება შესაძლებელია ღია ადგილზე. ხეებისგან მოშორებით აღმონაცენ მოზარდებისგან და მოვასუფთავოთ ადგილი და გავწმინდოთ ბალახებისგან, ფოთლებისგან. აი მომზადება როგორ ხდება იმ ადგილსაც კოცონის დანთება შეგვიძლია. მოვასუფთავოთ ყველაფერი, ეს ყველაფერი უნდა მოვასუფთავოთ, რაც ალებადი და რაც იწვის, ეს არის ფოთლები, ტყის ზედაპირი, ბალახი, ტოტები, ჩამოყრილი ტოტები უნდა მოვასუფთავოთ. ასევე იწვის ჰუმუსოვანი ფენა, რომელიც შედგება. რას ნიშნავს? ჰუმუსოვანი ფენა ეს არის ტყის ასე ვთქვათ ნაყოფიერი ფენა, ზედაპირი, რომელიც შედგება ჩამოყრილი ფოთლების, ტოტების, უკვე ეს ტენილ პება და ამის შემდეგ იქნება ეს ჰუმუსოვანი ფენა, მაგრამ როდესაც უკვე ტემპერატურა მაღალია, არ არის წვიმა გარკვეული პერიოდის მანძილზე მოსული, ეს ნია ეს ზედაპირი შრება და ჩვეულებრივად არის იწვის ეს ჩვეულებრივად ცეცხლი. ეს უნდა მოხსნათ აუცილებლად, ეს შეიძლება იყოს ბალახოვანი საფარი, ეს უნდა მოხსნათ დაახლოებით მეტრ ნახევრის რადიუსზე, ავჭრათ, გვერდზე დავდოთ, ცეცხლის დანთების შემდეგ, როცა ის ჩაქრება საგულდაგულოდ, იმ ადგილს ისევ დავაფაროთ. ისე რომ ეს ასე ვთქვათ კომპონენტია, საკმაოდ მნიშვნელოვანი ნაყოფიერი ფენა და მისი განადგურება, მისი დაწვა არ არის მიზანშეწონილი. კი ბატონო, ნაყოფიერი ფენა ახსენეთ და ჩვენ ხშირად ჟურნალისტები როცა ვეკითხებით ხოლმე მეხანძრებს იგივე საგანგებო სიტუაციის სამსახურს, ისინი გვპასუხობენ რომ დაიწვა ტყის ქვედა ფენა და ჩვენ ვერ ვიგებთ რა არის ეს ქვედა ფენა, თუ ზედა არ დაიწვა ქვედა ფენა როგორ დაიწვა? თუ უფრო რომ გაგვიმარტოთ რას ნიშნავს ქვედა ფენა? ამ შემთხვევაში ეს ტერმინი ანუ ასე მეტყევეობაში, მეხანძრეობაში ასე იყო დაბლითი, დაბნარი და მაღლარი ხანძარი. მაგრამ ხანძარი როცა ვიდია ხიზღეროს ზედა მხარეს, კენწეროს ხიზღერო იწვის და დაბლანარი ხანძარი არის, როდესაც იწვის უკვე მიწა, ასე რომ ვთქვათ, მიწის ზედაპირი. და ამ შემთხვევაში ალბათ მაგას გულისხმობენ ქვიტყის ქვედაფენა, რადგან დაიწვა ზედაპირი მიწის, ნიადაგი, ჩამოყრილი ტოტები, ბალახი, ეს ჰუმუსის ფენა, ძირსნაყარი ტოტები, ძირსნაყარი ხეტყე,
დაიწვა ეს და არ დამწვარა მაგალითად ხის კენცე რომ ხის ხეს არეკი და ზემოთ ცეცხლი ალბათ ამას გულისხმობენ. კი ბატონო, და ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია როცა კოცონს დავანთებთ ბოლომდე სანამ არ ჩაქრება და სანამ არ დავრწმუნდებით რომ ჩაქრა იქამდე არ წავიდეთ. ყოველთვის ის ნახანძრად ადგილი საგულდაბლოდ უნდა დაუშავდეს ცხლით, აუცილებლად უნდა იქონიან თუ ხანძრისგან თება უნდათ, აუცილებლად პლეუს უნდა გაითვალისწინო კოცონის ჩასანთება წყალი და ეს უნდა გქონდეთ თან უნდა გქონდეს და ესე ნიჩბი დაამუშავდა ხანძრალი დაამუშავა და დარწმუნდა რომ ხანძარი არ ჩავიდა იმაზე უფრო ღრმად, ვიდრე თვითონ ეგონათ. კი ბატონო, სანქციებზე მინდა გკითხო თქობა, რა სახის სანქცია დაუდევრობის შემთხვევაში და რა სახის სანქცია განზრა ხანძრის გაჩენის შემთხვევაში და როგორ ხდება პროცედურა, ანუ როგორ იკვლევთ ამ ყველაფერს? იკვლევენ. ამ შემთხვევაში ტყეში ხანძრის გაჩენა ისჯება 200 ლარით, სანქცია 3500-ია, მაგრამ თუ ტყისგან ხანძრისგან გამოწეული მაზარალმა მიაღწია 1000 ლარს, უკვე იძლება სისხლის სამართლის საქმე. კი ბატონო, მე სასამართლო გადაწყვეტს უკვე. უკვე ხო, გამოძიება და სამართლა დამცავი ორგანოები გადაწყვეტენ თუ რა ეს უკვე სისხლის სამართლის დანაშაული. კი ბატონო, როგორ ფასდება, ანუ 1000 ლარი შეადგინა თუ არ შეადგინა, თქვა გამოძიება მასალა. ანუ სპეციალური მეთოდიკა არსებობს, რომლის განგარიშებაც ხდება, ეს ანუ როგორც იწვის იქ გარკვეული კატეგორია დამცავი ხე მცენარე, ბუჩქოვანი მცენარეები თუ რა, ამ შედეგ ითვლება მიღენებული ზიანი. განზრახ ცეცხლის გაჩენის შემთხვევებში მინდა გკითხოთ, რამდენად ხშირია საქართველოში მსგავსი ტიპის ხანძრები, ანუ თუ გქონიათ ეს გამოცდილება და ზირთად ანუ რითი ჩნდება? ანუ მე შესაძლოა უბრალოდ ისე ვთქვა, თუ ანუ ადამიანური ფაქტორი არის ხანძრის ზირთადი გაჩენის საშუალება მიზეზი, მაგრამ ასე ვთქვა, კონკრეტული მე არ მაქვს ამაზე ინფორმაცია, კონკრეტულად არის თუ არა ამაზე ვინმე დაჭრილი, დაჭერილი, გამოვლენილი და ასე შემდეგ, ამაზე ინფორმაცია არა. ახლა იწყება კობა ისეთი პერიოდი, როდესაც ეს ხანძრები არის აქტიური, გააქტიურდება და შარშან ამ პერიოდში მაგალითად ძალიან ბევრი იყო, სხვადასხვა კერა იყო, უცბად გაჩნდებოდა მეხანძრე მაშულებიც კი არ ყოფნდა, ესე რომ ვთქვათ. რა საკეთებს სააგენტო იმისთვის, რომ ან პრევენცია მოხდეს ამ ყველაფრის, ან ინფორმაცია გავრცელდეს, თუ გაქვთ წინასწარ რაღაცა პრევენციული ღონისძიებები იმისთვის, რომ აი მომავალი 2020 წლის ვთქვათ ეს ზაფხული მშვიდი იყოს ხანძრებისგან? პირველი ალბათ ასე ამას ვიტყვი, რომ პრევენცია თუნდაც ის, რომ ჟურნალისტები თქვენას აქტიურად ლაპარაკობდა, აშუქებდა ამ თემას, ეს გარკვეული პრევენცია, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ინფორმირება ადამიანების ძალიან მნიშვნელოვანია. ხოლო სათხოვ სააგენტოს რა შეეხება, ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს უკვე წლებია, ეს გვაქვს, ჩვენ გვაქვს სახანძრო გამავრცელებელი ბანერები, იქ სადაც არის ყველაზე ასე ვთქვათ აქტიური ტურისტების მხრივ და ადამიანების მოძრაობის მხრივ აქტიური ადგილები და თვითული ადგილები, იქ გვაქვს ეს ბანერები განთავსებული. ახლა უფრო აქტიური გახდება, ხომ არ დაგიმატებიათ ვთქვათ ეს ბანერები სხვადასხვა ადგილებს? ყოველ წელს ეს ხდება და ყოველ წელს ნახდება, ემატება, ვიკლებ თუ რომელიმე ახალი ადგილი გაჩნდა ასეთი სადმე, სადაც უფრო მოიმატა ხალხის კატეგორია, მაგრამ ჩვენი თანამშრომლები ამ ყველაფერს აგვირდებიან, ასევე ჩვენი სპეციალისტები სისტემატურად დადიან ამ პერიოდში განსაკუთრებულად მნიშვნელოვნად აქ მიღებული ეს დავალება, რომ ხანძარსაშიში პერიოდი იწყება, დადიან ხალხს აფრთხილებენ, თუ სადმე ნახეს კაცრად აფრთხილები, რომ ხანძარი არ დატოვოს. და რაც მთავარია, ამ ყოველ დღე ხდება სისტემური დღეების შემოვლა, სადმე დაკომდიანება ხო არ შეინიშნება. კი ბატონო. ამ შემთხვევაში მომასთან ერთად ჩვენთან სათავოს აგენტთან ერთად გარემოსაცვლის ნამდვილების თანამშრომლები ამ კუთხით არიან ძალიან აქტიურები. კი ბატონო, ახლა ალბათ ეს რეკრეაციული ადგილები ისეთი პოპულარული გახდება წელს, იმიტომ რომ ზღვაზე შიშით ვერ წავალთ, ვერ მიდის ადამიანი, ვერ საზღვარგარეთ, ხო და უფრო გააქტიურდება ამ ადგილებში, ისე რომ მე იმედი მაქვს, რომ ის არ იქნება სავალალო შედეგებამდე არ მივალთ. და ბოლო კითხვა აღდგენით სამუშაობებზე მინდა რომ მკითხოთ, გასაგებია რომ ხანძრები ჩნდებათ, ეს დაუდევრობით ხდება თუ განზრახ, თუმცა იგივე ადგილებზე ხომ და მოხდეს აღდგენა, ხო ეს მასივების, ანუ როგორ ხდება ამ ადგილების აღდგენა და რამდენად რთული პროცესია ეს, ანუ ამ ისეთივე სახით როგორ ის თქვათ იყო იქამდე, ხო შეგვიძლია თუ არა სრული აღდგენა რომ მოახდინათ? ანუ ამ ნახანძრალი ადგილების შეფასება ყოველთვის ხდება ჩვენი მხრიდან, სადაც მოხდება ხანძარი. აი ასეთი ალბათ ყველაზე უფრო დიდი ხანძარი რაც იყო 2017 წელში, იქ დღესაც მიმდინარეობს აღდგენითი ღონისძიებები, მიმდინარეობს დარგული ჯიშების რაც იყო, რაც დაირგო, რაც დაითესა მათი მოვლა და აღხნა. მაგრამ ანუ ასე რომ ვთქვათ, მისი აღდგენა სრული საბოლოო სახემდე აღდგენა, ეს ალბათ ძალიან ხანძრივი პროცესი, ამას ჭირდება ათეული წლები. ყველგან ასე რომ ვთქვათ, სადაც ხანძარი ხდება,
ყველგან არ არის საჭირო ასე ვთქვათ დარგვა და დღეს თავისი აღდგენის საშუალება აქვს და ზოგჯერ თვითონ თვითონ შეუძლია რომ აღდგეს აღდგენს გარკვეული დროის მე როგორც აღარ აღარ მოხდება 1 წელში და 2 წელსაჭი მაგრამ გააჩნია ხანძრის ტიპს როგორი ხანძარი თუ ესეთი ასე ვთქვათ გადაწყვეტილი ხანძარი ხო როგორც 2008 წელში და 7 წელში რომ ასჭირდება შეიძლება 10 წელს დაჭირდეს საბოლოო საბოლოო აღდგენამდე მაგრამ როდესაც არის ხანძარი ესეთი პატარა რომელიც ჩაქრა მეორე დღეს არ დაიწვა გარკვეული სრულად არ დაიწვა მერქნიანი სახეობები და რაღაცაა გადარჩა ნიადაგი არ დაიწვა აი ეს ნაყოფიერი ფენარაზეც ეღამისაუბრეთ დღეს შეუძლია აღდგენა თავისი თვითონ ბუნებრივად და ამას გარკვეული წლები დაჭირდება მაინც საბოლოოდ აღდგენას ხანძრალი ადგილების კი ბატონო იმედი მაქვს რომ აღდგენა არ გაგვიჭირდება არ ჩვენ და არ წყებს ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის და გემშვიდობებით ჩვენს მსმენელს და მაყურებელს ვეთყვი რომ ეს იყო ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილი გადაცემის მეორე ნაწილში იგივე თემით კიდევ ერთხელ დაგებრუნდებით პირველი ნაწილის სტუმარი იყო სამცხე ჯავახეთის სატყეო სამსახურის უფროსი მეტყევე კობა სილაგაძე მადლობა კიდევ ერთხელ ვაგზავნებთ ჩვენს გადაცემას ინტერნეტ ჩართვით, თუმცა რადიო მსმენელებისთვის არაფერი იცვლება. ჩვენი გადაცემის თემა კვლავ ტყეებში გაშენილი ხაზრებია. ამჯერად ჩვენი სტუმარი გარემოსდაცვითი ორგანიზაცია სენის წარმომადგენელი ეკოლოგი ვახო ჩიტიშვილია. მოგესალმებით ვახო, მადლობა რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. მოგესალმებით. სამცხე-ჯავახეთის ტყეები უმეტესად წიწოვანია და როგორც სპეციალისტები ამბობენ, მაღალი რისკის შემცველია ხანძარ-საშიში ტყეებია. რამდენიმე დღის წინ აბასტუმაში ორ ადგილას გაჩნდა ხანძარი, სხვადასხვა ადგილას, როგორც ადგილობრივი თვითმმართველობა ამბობს და საგანგებო სიტუაციების მართვის თანამშრომლები ამბობენ, ხელოვნურად გაჩენილი ხანძარი იყო. თქვენ რა სიტყვით, რას უკავშირდება საქართველოში თქვენო სამცხე-ჯავახეთში ტყეებში გაჩენილი ხანძრების უმრავლესობა? ეს არის დაუდევრობის გამო გაჩენილი ნიტუ არასაკმარისი პრევენციის გამო. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. დავიწყოთ იმით, რომ ხანძარი ბუნებრივი პროცესია, თუმცა საქართველოში და როგორც სოფტიაში, ხანძრების 95% თუ მეტი არა გამოწვეულია ადამიანის ეგავების შედეგად. ამ დაუდევრობით ან გინდათ გაჩენით, საქართველოში სამფრი ასე ვარ სტატისტიკაც ეგეთია, ანუ ძირითადად ადამიანის გამო შედება. ასევე გასათვალისწინებთ კლიმატის ცვლილება, მაგრამ კლიმატის ცვლილება ეს არსეულს ფაქტია, ეს აღარ არის მოსაზრება, როგორც გასაოცარში იყო რამდენიმე წელი, ეს ფაქტია. შესაბამისად ჩვენ უფრო უნდა ვიყოთ მზად, უფრო მეტი პრევენცია საჭირო, ცნობიერების სამაღლება საჭირო, უსაფრთხო ფაქტებით, რომ ანუ ავირიდოთ ეს ხანძრები თავიდან. Ну, могут вот как-то ха даудевропис брали, раткомна даудевропис брали, а сейчас вот сейчас где-то канцлеви даусут да даудевропис ан канцлах, шенс каченис камо არის, ну канцлах каченис кунаклебат ай процентуал да გამოკარტული გამოძიება ჭირდება და раткомна мотиви ан ყველაფერს და პრევენცია раткомна საჭიროა, ინფორმაცია, ინფორმირება, საყოველ საჭიროება, თუ რა უნდა გააკეთო, როგორ უნდა დაისვან თავი ამ შემთხვევისგან, ანუ რა როგორც დაულენ ხეში, როგორ უნდა მოიქცეს, ანუ დაანთონ კოცონი, რა უნდა დაყარონ და ასე შემდეგ. და თქვენი დაკვირვებით რამდენად ხშირად ვავრცელებთ მსგავს ინფორმაციას, ანუ ორგანიზაციებს გულისხმობ თქვათ რაღაც სახელმწიფო სამსახურებს, რომლებსაც ევალებთ პირდაპირ თქვათ ინფორმირება ადამიანების. იმით რომ დაუდევრობაში გულისხმობთ ჩაოლებრივი ადამიანების, რომლებიც თქვათ ხეში დადიან, სეირნობენ აი ამ ადამიანების დაუდევრობას, ანტემულტუციონებს მიტოვებულ რაღაც ნაჩვენებს და ასე შემდეგ. დიახ, ანუ ეს უბრალოდ ცნობიერებას განათლებასაც არის ეს ყველაფერი. ყველამიცით რომ ნაგავი არ უნდა დავყაროთ გარეთ, ეს ბიჭო, მაგრამ ყველაფრის ხო ტყეში მით უმეტეს ამ ტყეში დიდი დაავადებით ეს ნარჩენი. შეიძლება იქ გასათავები სამსახური არ მუშაობს შესაბამისად და გაჩნია ნარჩენს, ხო? ანუ ტყეში ხანძარი ჩდება ერთი რო ადამიანის ან გავლენის შედეგად ერთი ხანძარი დატოვა კოცონი, არ მიხედა ამ კოცონს და ამ ტრიკოსონს არ წარმოდა დაენთო და არ ჩააგდო წავი. ამის გამო გაჩნდა ხანძარი. მეორე მიზეზი შეიძლება იყოს ის, რომ დაყარა ნარჩენი, მაგალითად ელემენტი, ან ის ალება დიფიკინას მასნა, ასე შემდეგ. ან ბოთლი, რომელიცაც საკათა ციერს აქ გამანდებელი შუშის ეფექტი, ანუ მეგულისხმობ შუშის ბოთლს, და თოთა განმავლობაში შეიძლება მაღალი გავალვის პერიოდში, მაღალი ტემპერატურის პერიოდში ალდეს და გავრცელდეს ხანძარი, ნუ მაქსიმუმ მოწყვეტილი როგორც ვახსენეთ, ეს ფიჩის ტყეები და ეს ციტოვანი ტყეები. აი ამ ალევას უნდა მაღალი ტემპერატურა, რა თქმა უნდა, ხო? ანუ ეს არ არის მაისში ალებული მსგავსი რაღაც ნარჩენი შეიძლება?
თუმცა ვერ ვიცი, ანუ მაისში შეიძლება, ნოემბერში, ანუ აი წელს იყო ძალიან ისეთი წელი, ანუ ხანძრის, ანუ ანომალიური ხანძრები იყო. სამცხე-ჯავახეთში, რა თქმა უნდა, ეხა არის, მაგრამ დიახ, ნოემბერში, 29 წელს ნოემბერში საკმაოდ ბევრი ხანძარი იყო. იქ სადაც ამ უნდა ყოფილიყო, ანუ მერას გულისხმა. ხო, ან ყოველდღიურად არის უამრავი ხანძარი. ხო, მაგალითად, სასტიკოდ ჩვენ სანტორგეზის სენმა ვიმუშავეთ და 220 წლიდან სადაც 2000 წლიდან დღემდე ვიპოვეთ დაახლოებით 700-მდე ხანძარი, ხის ხანძარი, რომელიც საქართველოში იყო. აქედან ძირითადად იყო, რა თქმა უნდა, მარტის თვეში არ განკუთვნილია, სადაც მარტის თვეში არის ძალიან ბევრი ხანძრები, ასევე საფხულში ხანძრები, მაგრამ ნოემბერში ნაკლებად იყო, მაგრამ წელს უამრავი ხანძარი მივიღეთ ნოემბერში, თან ისეთ ადგილებს, სადაც არ ყოფილა მეორე, მაგალითად სვანეთში, ამბროლაუში, მაღალმთიან რეგიონებში, სადაც არ არის ეს კლიმატური პრობლემები, რომ ხანძარი განვითარდეს, მაგრამ განვითარდეს. ну это как климатის უბას კავშირდება ისევ და ისევ ადამიანის დაუდევრობას მაგრამ რა თქმა უნდა კლიმატი ძალიან მნიშვნელოვანია როგორ გითხრათ ტემპერატურა ტენიანობა ეხა წვიმარება წვიმაში ხანდარი ვერ გაჩნდება ხო რა თქმა უნდა და ესეც კლიმატი იცვლება და მაგალითად აგვისტოში ხან ანუ არ არის ნალექი სექტემბერში არ არის ნალექი ნოემბერში არ არის ნალექი შესაბამისად ის ფიდება ეს ფენები ეს ფოთლოვანი ფენა და უფრო მარტივია ხანდარი გაჩნდება და ეს ყველაფერი უკვე მაღალ რეგიონებში ხდება ახო, როდესაც დავიწყე ჩვენ საუბარი, რაღაც წინას წყობაში ვახსენე აბასთუმნის ხანძარი, რომელიც სულ რამდენიმე დღის წინ იყო და ორ სხვადასხვა ადგილას გაჩნდა, არ ვიცი თქვენთვის რამდენი შეისწავლეთ, რამდენი ჩართულები იყავით უბრალოდ ისი პრევენციის პროცესში. უბრალოდ მაინტერესებს განზრახ გაჩენის, ანუ ცისკლის განზრახ გაჩენის მიზეზები, არ ვიცი, თუ რამდენად ხშირია საქართველოში, როდესაც განზრახ ხდება ტყეების გადაცვლა. ან როგორ ხდება ხოლმე მისი დადგენა განზრახი იყო რაღაცა, არ ვიცი, ალდა რამე და ამიტომ მოეკიდა ცისკლი ტყეს თუ როგორ მოხდა ხანძარი. ხო, ну процентуально вот как ჩემი აზრით, ჩემი სუბიექტური აზრია, ხა როგორც ახსენე 95 არის ადამიანში, მაგრამ განზრახ შეიძლება იყოს 15%, 10 და ეგაც ანუ ეგ შეიძლება მოტივად მიიჩნო, მიხვიდა მაგდასთან ერთი აღმოჩენილი ფაქტები, ნახა იქ არის, ნახო ბენზინის ბაკი ან რაღაცა ჩასმული ეს ან ხოხდება მიფიქცებულებები, რომელსაც გამოძიების ფაქტები იძიებენ და აგრეთვე მოტივად მიიჩნო თუ რა ადგილია ეს სადგაშა განზრახი. ხო ნახა უშუალოდ ეს აბასთუმაზე ზუსტად არ ვიცი რა ადგილზე გაჩნდა, მაგრამ თუმცა ერთი არის ის, რომ საქართველოში არის უამრავ ტყეკაფები და იჭრება ტყეები, ზოგან სისტემოთი იჭრება, არის ალეგალური იჭრები და შედეგად შესაძლოა მოტივი იყოს ის, რომ დამალო გარკვეული ალეგალური იჭრები და დაწვა ის მასივი, კონკრეტული მასივი, რადგან რთული იყოს იმის შესწავლა, რომ აქ ალეგალური იჭრები იყო. Ну, ეს მოტივი შეიძლება იყოს. ამასთან ერთად თბილისში ხშირად არის გარკვეული ტერიტორიებზე, მაგალითად ისთან, ბეთანიისკენ ტერიტორიები, სადაც განზრახ არის ფიჭვის ირკვები, ქვედა ნაწილები მომწვარი, რათა გახმეს ეს გარკვეული ტერიტორიის ტყის ლანდშაფტები, ხოლო შემდეგ მარტივად მოხდეს ამ ტერიტორიების დაკანონება, პრივატიზირება. ვინაიდან ტყის ტერიტორიის ეს გაფორმება კერდობიერებზე არ შეიძლება, გარკვეული არ აქვს მათ საპატრიარქოსა გარკვეული მიწები და ისე არ არის. დარეგისტრირებული, ну, გარკვეული ახალი ტყის კოდექსის უკვე შესაძლებელი ქნა სამომავლოდ, მაგრამ ეს რა თქმა უნდა რეგულაციების ფარგლებში და ეს არის ერთ-ერთი მოტივი ის, რომ გარკვეული ტერიტორია შენ დაწვა, ხოლო შემდეგ უფრო მარტივ ეს ამოიცხოს ტყის ფონდიდან და შემდეგ შენ დაირეგისტრირო. გაჩნდა ეს ტერიტორია სად არის, ხო ხა შუა ტყეში, რა თქმა უნდა, ეგ მაგ მოტივით არის. მოტივი შეიძლება იყოს ის, რომ ტყეკაფები იყო ძალიან ბევრი, უსტემო დაიჭეხა და დამალეს ეს, მაგრამ ესაც ხო ხდება, შეიძლება ხდება ეგეთი რაღაცა, რთული ამის ამტკიცება. ერთ-ერთი მოტივი, რასაც მაგალითად ადგილობრივ თვითმმართველობაში და საგანგებოში ასახელებდნენ აბასთუმნის რამდენიმე დღის წინ გაჩენ ხანძართან დაკავშირებით, ამბობდნენ, რომ ძალიან მიუვალი ადგილია. იქ ადამიანი არ დადის, ტრანსპორტი არ დადის, ამიტომ სავარაუდოდ ეს არის რაღაც განზრახ გაჩენილი. ამ ასეთ შემთხვევით რო შეგვიძლია პირდაპირ ვივარაუდოთ ხოლმე, რომ ეს არის განზრახ გაკეთებული. თუ იმ შემთხვევაში ხო, ამბობდნენ წინა დღესაც რაღაც წვიმა იყო და სველი იყო მიწა და შესაბამისად რამის ალება გამორიცხულია და ასე შემდეგ. რთულია, შეიძლება განზრახა დაუდროთ ვიღაცა, არ ვიცი, მე ის იყო მაგალითად მონადირე, რომელსაც გაისრო გარკვეული ვაზნა და არ შეიძლება, არ ვიცი, ანუ რთულია ამით, მაგრამ მე ყოველ შემთხვევაში ვერ გეცემთ ამაზე პასუხს. კი ბატონო, გამოძიება დაწყებულია, იმედი მაქვს რომ გავალთ ბოლოში და გავიგებთ მიზეზებს. მე დაკითხოთ, რამდენად მზად არის სახელმწიფო მასშტაბური ხანძრებისთვის, წეღან თქვენ ახსენეთ ანომალური ხანძრები, ხო, ნოემბერში 2018 წლის ნოემბერში. და ეს ხანძრები ხშირად მაგალითად ჩარშან ამ დროს ვერ ვასრულებდით ამ ხანძარს, ანუ გრძელდებოდა რამდენიმე კვირის განმავლობაში ერთად ერთი ადგილის, მეორე ადგილი, რამდენიმე კერა გაჩნდა და ასე შემდეგ. ანუ სახელმწიფო თუ არის მზად აი ასეთი ხანძრების
სტრაფად აღმოფხურეს. ნუ ამ ხანძრის ჩასაკრობა სხვადასხვა სამსახურებია, ხო, კრიზისების მართვა, სატყეო, სახელმწიფო, რაღაც სხვადასხვა საქმე მომყარის სექტორები, რომელიც ამაზე მუშაობენ, ნუ ის ეკზამ მდგომარეობა ეს ხანდა, რა თქმა უნდა, მზად უნდა ვიყოთ და ამას ჭირდება გარკვეული ეკონომიკური რესურსები, მზადყოფნა ხალხი და ეს გარკვეულ სირთულეებთან ერთად, მაგრამ ვფიქრობ, მაინც ახერხებენ ამ გამოწვევის გამოწვევაზე. ცეთ კომას ასე თქვა და ანუ მინდა ახსენო ისაც რომ აღნიშნა ის ფაქტი რომ საქართველოში ხანდრები როგორც ხდება ეს არის საქართველოს დაიწვა 20 ჰექტარი მაქსიმუმ ბორჯომში დაიწვა ეს 1000 ჰექტარი ეს არაფერია იმ მასშტაბთან როგორი მასშტაბი ხანდრებიც არის ტროპიკულ სარტყელში ავსტრალიაში ავსტრალიაში ხო გასულწევს თუ ახ ამაზონის ტყეებს და გააჩნია იქ ტყეს რა ფართობი უკავია ხო და საქართველოში რა რა თქმა უნდა, კი ბატონო, საქართველოს ტერიტორიის 40% ტყით არის დაფარული, თუმცა ანუ გავრცელების ხანძარი გააჩნია სახეობა, სოფლები და მოტივს, ხო, ანუ ბორჯომში ყველა დიდი ხანძარი იყო 1000 ჰექტარს გავრცელებული და 10 ჰექტარი მაგალითად ინდონეზიის ან ამერიკის ტყეების არაფერი არ არის, იმიტომ რომ იქ ძალიან ძრავად ცელდება. და ასევე ანუ გააჩნია სახეობა, მაგალითად აბასთუმანში არის ესეთი კორომები, ფიჩის კორომები, მოსეც ანუ ხანძრისადმი სენსიტიურია, მას ჭირდება ხანძრის გამრავლების და სმენიათ ამ ყველაფერსაც ბუნებრივია. ანუ ხანძრები ყოველთვის იქნება, უბრალოდ ჩვენი მიზანია ის და სახელმწიფოს მიზანია, რომ მეტი პრევენცია იყოს და ეს ხანძარი არ გავრცელდეს ძალიან და არ შევქმნას საფრთხე დასახლებულ პუნქტებს. წეგან ახსენეთ აბასთუმანი რაღაც წიწოვანი ტყეა ხო ძირითადად აქვს მნიშვნელობა მაგალითად სად ჩნდება ცეცხლი გავრცელების თვალსაზრისით წიწოვან ტყეში თუ ფოთლოვანში უფრო რა თქმა უნდა აქ ამანდ უფრო ვიტყოდი აღნიშნები ანუ უფრო მოწმადია წიწოვანი ტყე უფრო წიწოვანში ხანძრის შემთხვევაში ტყის კორომი ხეები მთლიანად ნადგურდება მაგალითად როგორც აბასთუმანის ვარიანტია მაგალ ხანძარი ფოთლოვანი ჯონ კიდე ახსენე ფამბოჯოს იქ ხანდაროს გავცელდა იქ რელიეფი პირწმინდად ანუ ეს ხის მასივები პირწმინდად გაქ ან სუბ დაიწყო თავიდან ყოველდღე ხოლო როდესაც ფოთლოვან ტყეში არის ხანძარი ფოთლოვან ტყეებში თითქმის იწოვა ქვეტყი და ეს ფოთლოვან ტყეს ბოლომდე არ ეკიდება ხანძარი შესაბამისად უფრო შანსი აქვს და უფრო მალე იღენს თავს ეს ფოთლოვანი კორომები ხოლო ბიჭო ანუ ეს წიწვანში უფრო რთულად არის. ასევე გასათვალისწინებელია გეოლოგიური პროცესები, ანუ რა ადგილას გაჩნდა ეს ხანძარი, რა მდგომარეობაშია ნიადაგი და როგორი ფერდობის დახრილობა, არის თუ არა ახლოს გარკვეული შენაკადი. და აი ეს საფრთხე აუცილებელია ამ ხანძრის შემდეგ შეფასდეს საფრთხეები, ანუ რა საფრთხე შეიძლება იყოს სამომავლოდ, აი ამ ნახანძრალი ფართობიდან, ხო, შეიძლება იქ განვითარდეს გარკვეული მეცხრეების შემდეგ ვარცოფი და ეს მოსახლეობას გარკვეული პრობლემები შეექმნა. ანუ ამხრივ აუცილებელია მონიტორინგი და გარკვეული პროგრამები ჩატარება. ხო, აღდგენით პროცესზე მინდა კიდევ ვკითხოთ თქვენი დაკვირვებით, ანუ სადაც არის გადამწვარი, ხო, ეს ტყეები, რაღაც ფართობები. რამდენად ხშირად ხდება ხოლმე თქო აღდგენა ამ ადგილების, ან იმ სახით რა სახითაც იყოს სრული აღდგენა შეიძლება თუ არა საერთოდ ამ ტერიტორიებს. დიახ, რა თქმა უნდა, საქართველოს ტყეების ძალიან დიდი ნაწილი 90%-ზე მეტი ბუნებრივი ტყეებია, შესაბამისად ბუნებრივ ტყეებს აქ შესაძლებლობა თვით აღდგეს და აღიქინოს ეს ანაკადი კორომები და ამას ჭირდება დრო. თუმცა რა თქმა უნდა, უნდა გავითვალისწინოთ ადგილ მდებარეობა. თუ არის მაღალი დახრილობა და მაღალი რისკის ჩამოიშალოს ფერდობი, მან დაუცილებელია ჩარევა, ადამიანის ჩარევა და ეკოლოგიური და გაშენება და სამაგრი სამუშაოების ან ტრენაჟის საფრთხეები და ყველა და ასე შემდეგ, როგორც მუშაობა როგორც ფორტუნაში. კბდა და ფოთლოვან ტყეში და ფოთლოვან ტყეში ანუ როგორც ხშირად ეხა დაახლოებით 700 ხანძრის ასიდენტიფიცირებას მოახდინეთ დიდი ნაწილი ფოთლოვან ტყეებში არის კახეთში არის გემოქართში სადაც ძირითადად ყველგან დაიწყო ქვეტყე და ტყემ დაახლოებით 5-6 წლის მერე ვითომც არაფერი ისე გადაიტანა ყარშე ყარს ციფელს ას მუხას და ასე ნაკლებად მაგრამ არის რაღაც ვარიანტები სადაც უკარი დიდი ხანძარი ეს ხანძარი გრძელდება ტყეების განმავლობაში უფრო მეტად ზიანდება ეს ნიადაგი ეს ხის ჯირკვები და არის იქ გარკვეული პროცესების რისკი ეს ასე შე გაჩნიათ კონფერენციას ახლა და გეოლოგი. კიბეთ. და ჩვენ გადაცემის ბოლოს ის პრევენციულ ღონისებებზე მინდა გითხოთ ალბათ წელს ამ პანდემიური პერიოდის გამო უფრო მეტად რაღაცა ისეთი იქნება რეკრეაციულ ადგილებში უფრო ბევრი ადამიანი გაიგის და ბევრი ადამიანი ნახავს თქვა ამ ადგილებს. როგორ შეიძლება პრევენციული ზომების მიღება რაღაც ისეთი ღონისებებში შეიძლება გავატაროთ იმისთვის რომ არ იფეთქოს ამ ხანძრებმა ტყეებში.
აა არ ვიცი, უბრალოდ ვიხარ ჩვენ მეგობრებს, ვისაც ვიცნობ, თუნდაც ეხლა ჩარტვითან ყველამ რა ვიყოთ, რომ ხილად არ მოვდუნდეთ და კონცერტსა დავანდეთ მეგობრებთან ერთად და პიკნიკებთან, ოჯახთან ერთად, უყურავთ ხანძარს და ჩავარდოთ და არ დავტოვოთ. ისე უყურადღება, ნაგავი არ დავყარ. თუ ამას გავითვალისწინებთ, ხო, მინიმუმამდე დავიყვანთ იმის შანსს, რომ ჩვენი წეები დაიწეს და მოხდეს რაღაცა ცუდი. ანუ ამ ხრივ ფიქრობ, რომ ეს არის ერთ-ერთი გზა და ყველაზე ეფექტური, რომ უბრალოდ გავიაზროთ ყველამ და ვიყოთ უფრო ხილი. ე ბატონო, ძალიან დიდი მადლობა, ვახო მე იმედი მაქვს, რომ ყველა გავითვალისწინებთ მრჩევებს, რომლებიც ჩვენ მოგვეცი და დავიცავთ, ვიზრუნებთ ჩვენს წყეებზე. მადლობა, რომ გვესაუბრეთ, ჩვენი წარმომადგენელი, ჩვენი სტუმარი ბოდიში იყო გარემოს დაცვითი ორგანიზაცია სენის წარმომადგენელი ეკოლოგი ვახო ჩიტიშვილი. ჩვენ საუბრობდით ტყეში გაჩენილი ხანძრების შესახებ. ძალიან დიდი მადლობა სმენისა და ახლობებისთვის ნახვისთვის.